შემდეგი კონკურსანტის ცხოვრება ჯერჯერობით ზღაპარს ნამდვილად არ გავს. მე მქვი ამალია ჯიბლაძე. და 29 წლის. და ვარ ქალაქ რუსთავიდან. ჩემი საქმიანობა არის ატლასის ბანტები, ვაკეთებ ატლასის ბანტებს და ვაბარებ ბაზარში. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახალ? ოთხლარად ვაბარე. აჰა. კარმენსავით არა ვარ. შეიძლება სულ სადა იყოს. ხო? ეს უფრო პატარა ბაიების ფინარი. ბროშკა, ბროშკა. მე ეს ინტერესო. მადლობა. თაზე შეგიძლიათ გაიგოთ. მართლა. შვენერი ბროშკა, დიდი მადლობა. ჩვენ რაღაცა გემრიელი საჩუქრები მივიღეთ, ლამაზი. რაღაცა კარგად გამოვიყურებ. ხო? ძიძან. ხო. ჩვენ რაღაცა გაწუხე. მოგესალმებით, გაგვეცანი თუ შეიძლება? გამარჯობა. ამალია ჯიბლაძე. რამდენს ზონდებით? 29. დავიწყოთ. მოიხსნი ამას რა. მოიხსნი. რაღაცა
გარიგო. ამალია. რაიმე თუ ამატირებდა ნამდვილად არ მეგონა. საოცრება ხარ. დარწმუნებული ხარ რომ დიდი ხანი ფიქრობდი გამოსულიყავი თუ არ გამოსულიყავი, იმიტომ რომ სახეზე გატყობ რომ შენ შენთვის მღერი მხოლოდ და არა სხვებისთვის. მაგრამ დაგადრო რომ შენ სხვებისთვისაც იმღერო. გესმის? მეტირება ეგეთ რაღაცებზე აშემილია გამანები რა თქმა უნდა. ისე მაინტერესებს საიდან მოხვედით ასეთი ნამდვილი განძი დაფარული როგორ მალავდით საკუთარ თავს ამდენი ხანი იმიტომ რომ გულს ყველათი უნდა გითხრათ ამ სცენაზე აი ამ სცენაზე რომელსაც ყველაფერი უნახავს ამ ქვეყანაში ძალიან იშვიათად მინახავს მსგავსი რამ ესეთი ნამღერი და ესეთი გამომსახველობითი მანერები ეს იყო აბსოლუტურად ფანტასტიკი, მაგრამ მე ვერ დავიჯერებ, რომ თქვენ მუსიკალური განათლება არ გაქვთ, მე მგონია, რომ გაქვთ, იმიტომ რომ ყველაფერი იყო თავის ადგილზე, ეს იყო ფანტასტიური ნამღერი უბრალოდ. თუ თქვენ მუსიკალური განათლება არ გაქვთ, თქვენ ნიჭიერი კი არ ხართ, თქვენ გენიალური ხართ უბრალოდ. ძალიან მაგარი ხართ, ძალიან. და მე დარწმუნებული ვარ, აქვე ვამბობ ყველას გასაგონათ, რომ თქვენ ხართ წლევანდელი სეზონის ფავორიტი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფავორიტი. ესეთი მე ვაი ესე. ყველაფერს ველოდებოდი იმის გარდა, რაც მე ამ სცენაზე მოვისმინე, როდესაც თქვენ დაიწყეთ სიმღერა. თქვენ ხართ ძალიან მაგარი და ძალიან მაგარი გააკეთეთ, რომ სახლიდან გამოხვედით და ნიჭიერში მოხვედით. რატო მაგეტირათ სიმღერის ბოლოს? იმიტომ რომ არ იყავით დარწმუნებული, რომ ამას შეძლებდით? ყველაფერს ერთად. გადაცემაში რომ მიიყვან მაშინ კითხე ხა? ანუ პირველად გამოვედი მე ასეთ სცენაზე, ასეთ ქვია დიდი სცენა ჩემთვის. ძალიან მაგარი გადაწყვეტილება მიიღეთ, ძალიან მაგარი. ამას არასოდეს არ ინანებ. გარდა არაჩვეულებრივი ხმისა, თქვენი მთავარი ღირსება არის თქვენ შინაარსში, თქვენ შიგნით, იმ დრამატიკში, რომელიც დავინახეთ და აი აქტუალური ვარ. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ არსებობთ ესეთი უნიჭიერესი ადამიანები. ჯოხში ჩავარდი, ვიფიქრე ახლა დასაჭერემა გამაზე. თქო ბელიეროზე ღარის მეც. ეს რა საოცრება. ესეც პირველი კასტინგის დასასრული და ამალიას ბედნიერის ღაფრის დასაწყისი.